გამარჯობა ლევან. გამარჯობა, ქრისტე აღზრდა. ჭეშმარიტად აღზრდა. გილოცავ გიორგობას. გილოცავ გიორგობას. მეც ასევე გილოცავ გიორგობას და მოდი ამ კონტექსტში დავიწყო ჩვენი საუბარი. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შენ ჩამოხვედი და შენ არაჩვეულებრივ ოჯახთან ერთად ხარ დღეს. ჩემთვისაც მეც ძალიან ბედნიერი ვარ. ჩემთვისაც დიდი ბედნიერება, ჩემი ოჯახისთვისაც ეს და ალბათ ბევრი ადამიანისთვის საქართველოში, რომელიც შენ გამოჯანმრთელებაზე ლოცულობდა, რომელიც გელოდებოდა და ეს კონტექსტი ძალიან საინტერესოა იმ მხრივ, რომ ჩვენ ერთი წლის წინ დავაფუძნეთ ერთად არაჩვეულებრივ ჩემი აზრით და იმიტომ დავაფუძნეთ, რომ ალბათ ჩვენ განსხვავებული რაღაცა გვინდო და მოძრაობა ერი. და ზუსტად ამ დღეს შედგა მარიოცი იყო ეს არის შეხვედრა პრეზენტაცია და იმის მერე გავიდა ერთი წელი და რაღაცა ამ წმინდა გიორგის კონტექსში თითქოს შენ ეს რაღაც ბორბალზე გაგაკრა ამ გარემომ, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ და ყველა ის ტანჯვა გამოიარა, რაც კი შეიძლება ადამიანმა იგრძნოს ერთ წელიწადში. და ეს განკურნებაც მოვიდა ჩემი აზრით, მაშინ როცა შენ მივხვდი, რომ უნდა მიენდო უფლისნებას და იყოს ნება შენი, ასე ვთქვათ, ხო? და ზუსტად ამ კონტექსში მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ეს 30 წლიანი წვალება ხო ასევე არ უნდა იყოს მინდობილი უფალს და ჩვენ ხო არ კონსტრუქციებს ხო არ ვაგებთ, როდესაც უფრო უბრალო რამეშია საქმე ჩვენი ერის და ჩვენი ქვეყნის გადარჩენის. აი რას ფიქრობ ამაზე? მე ვფიქრობ, რომ მართალი ხარ და ჩვენ ვინ ვართ, რომ რაღაც პრეტენზია გქონდეს მსგავსებისა სოფლიოს უდიდეს წმინდანზე და მაცხოვრის გზაზე, მაგრამ მათნაირობა და მცდელობა, რომ რაღაცნაირად მათვეთხოვოთ, რომ მოგცეს ძალა, რომ დავითმინოთ ის, რაცაც ადამიანი თვითონ ვერ დაითმევს თავისი შესაძლებლობების ფარგლებში, ამდვილად ერთადერთი რეცეპტია და მე ხშირად ვფიქრობ ჩემოშო და ბატონო ვართ ასეთი უბედურებია, ესეთი ზღაპრული ქვეყანა გვაქვს და რატო მივატყვეთ ის და რატო ჩავიხერგეთ ერთ გაუბედურებულ ქალაქში, რომელშიც აღარ ვეწევით უკვე და რატო ჭამთ ერთმანეთს და რატო ვერ ვხედავთ იმ მშვენიერ სივრცეებს და ჰორიზონტებს, რაც ჩვენი სამშობლოს წინაშე იშლება რეგიონალური მასშტაბითაც და მსოფლიო მასშტაბითაც. რატო ვართ ასეთი წამხედურები, რატო ვართ ასეთი ერთმანეთის მოძულეები და გარეთხდალები და შინძლიერები და რითვე რა მოვედით აი ამ რაღაც წევლიდან, რომელშიც ჩავარდით. მე მგონი არო ერთი 150 წლის წინ რა, როდესაც ჩვენმა განათლებულმა ელიტამ სრულიად მცდარი არჩევანი გააკეთა უარის თქმისა საკუთარ მეობაზე და მოინდომა რაღაცა, რაც ის არ არის. ჩვენი თერგდალეულები, რომლებიც რომელთა შორის უდიდესი წმინდანებიც იყვნენ, ილია ჭავჭავაძე და ვთქვათ იგივე ექვთიმე თაღაიშვილი და იგივე დიმიტრი ყიფიანი, ხო? ეს ხალხი სულ სხვა რაღაცას გულისხმობდა საქართველოსთვის, როდესაც ნატობდა საგანმანათლებლო მისიას თავისი ხალხისათვის, როდესაც თავი დადო მისი თვითმყოფადობის, მისი რაობის, მისი ერთობისათვის და შედეგი, რომელსაც ეხლანდელი ეს თანამედროვეობა ეპოტინება, არის ფიქტიური, ილუზორული, ის არ არსებობს სინამდვილეში. ანუ რომ მიუშვა ბოლომდე აი ეს ჩვენი ლიბერალ დასავლეთები, იქით სადაც ისინი მიილტვიან, ხო, იქ მათ არაფერი არ დახვდებათ გარდა
დახურული კარებებისა და ვინ ხართ, რას მოთრეულ ხართ აქ, ვის დაკარგვი ხართ კითხვების. Да, амасобаში ეს ზღაპრული კავკასია, რომლის გულიც ჩვენ ვართ, რომელშიც ყველაფერი არის საქართველოს გარდა ახლა რა. ანუ ნავთობიც არის და აზერბაიჯანის მიწაზე მშრომელობაც, სომეხის გამჭრიახი, მევაჭრეობაც, ჩრდილოკავკასიელის რაღაც მედგარი ვაჟკაცობაც, ყველა კომპონენტი არის და თავარია ეს მეხუთე ელემენტი, კვინტესენცია კავკასიისა, რომლისოდაც ის იფშნება უბრალოდ მარტივ მამრავლებად, ანუ ქართველი ერი როგორც ასეთი. არის სადღაც მიძინებული ჰიპნოტიურ ლეთარგიულ მდგომარეობაში და ერთმანეთის თმების გლეჯვით და კივილ-წივილით არის დაკავებული და რა თქმა უნდა ეს თქვათ არ ხდება უცხოური იმპერიების უბოროტესი და უცინიკურესი ჩარევის გარეშე, მაგრამ ჩვენც ხომ რაღაცას უნდა გავდეთ და შენ წმინდა გიორგის ცხოვრება ახსენე და მოწამეობრივი გზა და მისი ბორბალზე წამება, რომელსაც ჩვენ გიორგო ბათოეს ნოემბერში აღნიშნავთ. Да, ძალიან საგულისხმოა, რომ გიორგობას ორს ზეიმობენ მარტო ქართველები. ანუ მარტო ქართულ მართლმადიდებლურ კულტურაში არის ორი გიორგობა. ერთს, რომელსაც მარტო ჩვენ აღნიშნავთ. ყველას ახსოვს, ყველა მართლმადიდებლურ კალენდარში არის ახალი სტილით 23 ნოემბერი, მაგრამ გიორგობა, გიორგობის თვე და დღესასწაული მარტო ჩვენთან არის. და მეორე, რომელსაც დღეს უკვე მთელი სამართლმადიდებლო აღნიშნავს, ეს არის თავის კვეთის დღე. და ერთი წერილში მიწერია, რომ უცებ აღმოვაჩინე, რომ ექვსი თვე აშორებს ამ ორ თარიღს დაახლოებით ერთმანეთისაგან. ანუ დიოკლეტიანემ და მაგნეტიოსმა და მისმა ასე ვთქვათ, ბომონდმა კერპებისა, როგორც ცოცხალმა, ისე მკვდარმა, ვერ გატეხა გიორგი ექვსი თვის განმავლობაში. და აი, წერილში მე მიწერია, რომ ვეკითხები გიორგის, რომ როგორი იყო მეთქი ეს ექვსი თვე კაცობრიობისთვის. და შენ 30 წელი ახსენე, რომელიც საქართველოს გამოიარა და არ ვიცი კიდე რამდენს გამოივლის ამ ტანჯვაწვალების გზაზე. ჩვენ ყველას გვინდა, რომ რაც შეიძლება მალე დამთავრდეს ეს გაუგებრობა, რაც შეიძლება მალე არა საქართველოს თავის მოკვეთით, არამედ წმინდა გიორგის მფარველობითა და წყალობით განკურნებით და გადლიერებით და აღდგენით. და მე მგონია ჩემოსოთა, რომ ამის ერთადერთი რეცეპტი და ერთადერთი გზა არის ჩვენი ერის დაბრუნება თავის მეუბასთან, თავის რაობასთან. ყველა სხვა ვერსია, გინდა კომუნისტური იყოს, ის გინდა კაპიტალისტური, გინდა ფაშისტური, არის აბსოლუტურად მიუღებელი და ერთნაირად უცხო ჩვენთვის. აი, ეს მინდოდა მასში პატარა ის მე დაასრულა და მე კითხავ ამ კონტექსტში. არა, ჯობია მკითხო, იმიტომ რომ შეიძლება ვილაპარაკო გაუთავებლად. უბრალოდ იმის თქვა მინდოდა, რომ აი ჩვენ მეც შენს ჩვენი მეგობრები ვისთან ერთადაც ეს საზოგადოებრივი მოძრაობა შევქმნით, ალბათ იმან გაგვაერთიანა, რომ ყველაფერი გვინდა თანამდებობის გარდა, ყველაფერი გვინდა ფულის ჩალეჯის გარდა, ყველაფერი გვინდა რაღაცა სკამისა და ფუჭი ამპარტავნების გარდა. და ყველანი ამაში შევედით ერთმანეთის ხათრით და აი იმ რაღაც მოვალეობის განცდით, რომ ვერ მივატოვებთ, თუნდაც აი ამ სასიკვდილო მდგომარეობაში მყოფ ჩვენ სერს, ვერ არ დაუდგებით გვერდში ჩვენს უწმინდეს პატრიარქს, ვერ ჩავიქნევთ ხელს, როგორი გაცუდებულებიც არ უნდა ჩანდეთ კავკასიისათვის. და მოდი რა, აი სანამ ოფსილა დაგვრჩენია, სანამ აი მთლად ვთქვათ ბერი კაცობაში გადავსულ ვართ, ის მაინც ვქნათ, რომ ჩვენ შვილებს შევძლოთ უთხრათ, რომ
ეგ გოლგოთაც გავიარეთ, ჩვილებო. ეგნა ბიჯიც გადავდგით, მაგ სხვერპლზეც წავედით, ოღონდ თქვენ ბედნიერ საქართველოში გეცხოვრათ და ბედნიერი საქართველო არ არის კრედიტების, კაზინოების, ნარკოტიკების, გარყვნილების და ნეონის და პლასტმასის და უბედურების საქართველო. ბედნიერი საქართველო არის ორგანული საქართველო. სავსე დოულათით, რომელიც მოდის არა მახინაციების შედეგად, არამედ ალალი შრომის შედეგად. ბედნიერი საქართველო არის საქართველო, რომელიც იბრუნებს აფხაზეს და ლიახვის ხეობას და ცხინვალს და კი არ წყდება და ნადგურდება რაოდენობრივად, არამედ ისევ მრავლდება. ბედნიერი საქართველო არის არა ბინების მაღალსართულიანი კორპუსების, საცობების და ნავთობის გამონაბოლქში ჩამხვალი საქართველო, არამედ ერთსართულიანი საქართველო, ყველგან თავისებური. სამეგრელოში მეგრულიოდების და კახეთში კახური სახლების და ყორეების საქართველო. ანუ ბედნიერი საქართველო არის მილიონი ჯამრთელი ოჯახის საქართველო და არა რამოდენიმე მილიონერის დეგენერატის საქართველო. და ჩვენ თქვით, რომ მოდი რა, ისედაც ამას ვაკეთებდით მთელი ცხოვრება კალმით, შენ თეატრალური მოღვაწეობით, სოსო თავისი ისტორიკოსის განათლები და მოდი რა ეხო ცადოთ, რომ აი ეს აუხსნათ ხალხს, რომ ეს გვჭირდება ჩვენ. ჩვენ გვჭირდება ადგილობრივი წარმოება, ჩვენ გვჭირდება სოფლის მეურნეობა, ჩვენ გვჭირდება მაღალი ტექნოლოგიებიც, ჩვენ გვჭირდება ყველაფერი გარდა წამხედურობისა და უცხოეთის წინაშე მონობისა, როგორიც არ უნდა იყოს ის უცხოეთი. და მაშინ თუ მანდ ვართ, ყველას მზად ვართ ველაპარაკოთ, ყველა მზად ვართ, რომ გვერდში დავიყენოთ, ოღონდ ის ყველა უნდა იყოს დადრეკილი, მორიდებული და ფრთხილი ქართველების წინაშე. იმიტომ რომ იცოდეს, რომ როცა ამ ქვეყანაში ჩამოდის, ამ ქვეყანას ძმაო თავის წესები აქვს, რომლებიც 1000 წლეულებში მოდის. ქრისტეს ელოდებოდა, ქრისტეს შეეგება და მერე ვეღარავინ ვეღარ გატეხ. და აი ეგეც საქართველოსი, ხო? მე მგონია, რომ ჩვენ ყველას გვენდომება ცხოვრება და იმ საშინელებაში, რასაც ახალ ცხოვრობთ, ამ ფსევდო რაღაც დემოკრატიაში, რომელსაც ლიბერალიზმი ქვია, ყველანი ვიღუპებით და რაც შეიძლება მალე უნდა დავამთავროთ. ამიტომ პასუხს ჩვენს ძალიან მრავალმხრივ კითხვაზე ესე გაგცემდი რა. 30 წლიანი ჩვენი ბოდიალი უდავნოში, მე ვიტყოდი უფრო მეტიც, ვთქვათ 45 წელია, რაც პატრიარქი საჭეთყრობელია ჩვენი ეკლესიისა და მოდი ვთქვათ, რომ 40 წელია მინიმუმ დავდივართ მასზე ურჩი მისი არმომსმენიერი, მის კვალდაკვალ, ხო, როგორც მოსე ატარებდა ებრაელებს უდავნოში. და მე გეტყვი ასე, რომ ეგ ბოდიალი მთავრდება იქ, სადაც მთავრდება ლიბერალური რესპუბლიკა. აი როგორც საბჭოთა კავშირში იყო შეუძლებელი საბოლოო ჯამში ქართული მეობის, იდენტობის, რაობის ბოლომდე გაშლა და აღდგენა, ზუსტად მასე ან კიდევ უფრო მე ვიტყოდი, შეუძლებელია ლიბერალურ რესპუბლიკაში ქართველი ერის პოტენციალის არათუ გამოვლინება, არამედ შენარჩუნება და გადარჩენა. ამიტომ ჩვენ უნდა მოუკლათ ლიბერალურ რესპუბლიკა და ავაშენოთ ეროვნული სახელმწიფო. ლევან, ამაში ჩვენ ერთნი ვართ, ამაში ვთანხმდებით, მაგრამ აი საკმარისობაზე მინდა ვილაპარაკო და ერთი პატარა მაგალითი მოვიყვანო. რაღაცა დასაწყისში ჩვენი დამოუკიდებელი ცხოვრების ამ 30 წლის უკან, ხო? ჩვენ რაღაცები დავიჯერეთ. რა ჩვენ ვიყავით ძალიან დაბნეულები, უზარმაზარ სივრცე დაინგრა მაშინ. რაღაცით გავს ეს ახლანდელი მდგომარეობა ამ დროს. მაშინ დაგვეჯახა ისეთი ჩემთვის ძალიან მძიმე სენი, რასაც ქვია ეს ეთნიკური სუპრემატიზმის აღიარება ქართველებისა. და ამან ბევრი რამ გამოიწვია იგივე ჩვენ ძმებთან, აფხაზებთან, ჩვენ ძმებთან, ოსებთან კონფლიქტი. კი, იქ გარე ხელიც ერია და ბევრი რამე იყო, მაგრამ ჩვენც ხო შეგვეყარა ეს სენი.
და ვინც კარგები ვართ ქართველები და ასე შემდეგ. ეს თითქმის ფაშისტურ რაღაც იმედა მიდიოდა ხომ მე მახსოვს, როდესაც მეც კი მითხრეს, რომ შენო ბებია რუსი ყავსო და იმიტომ არ ვარგიხარ როგორც ქართველი. ხო და ეს ეთნიკური სუპრემატიზმი ალტერნატივაც თუ არ გამოვიმუშავეთ ჩვენ და თუ არ დავინახეთ, რომ ქართველობა პირველ რიგში არის თქვათ კულტურაში ერთობა და ეს ეთნიკურობას არ ნიშნავს და ჩვენი ნაცია ჩემი აზრით ჩემმა ნაციამ უნდა რაღაც აზრისი გამოიმუშაოს რითიც უნდა იყოს ყველასთვის მისაღები და შემკრები ამ კავკასიაში რაც ქონდა მას ეს ფუნქცია და აი ამ კონტექსში მინდა კითხო ჩვენ რაღაც ახალი საზრისის უნდა გამოვიმუშაოთ პოლიტიკური საზრისის გარდა რომელშიც ჩვენ თანხდებით რომ ლიბერალური რესპუბლიკა ჩვენც მიუღებელია ამ ჩვენი ძმებთან ურთიერთობის საზრისი უნდა გამოვიმუშაოთ და შენ ძალიან კარგი გზა გაქვს ამაზე მონახული ამ კავკასიოცენტრიზმის დაბრუნება საქართველოს ფუნქციისთვის და ამ შემთხვევაში ეთნიკური სუპრემატიზმი არის ჩიხი, ჩემი აზრით. რას ფიქრობ აი ამ თემას? რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმები და აქ თხილად უნდა ვიყოთ, რომ არ დავარდეთ მეორე უკიდურესობაში, რასაც ქვია მულტიკულტურალიზმი და ეს ფუჭი ლიბერალური ტოლერანტიზმი, რომელმაც აჯებსანდალად აქცია და ათქვიფა ევროპა და ყოფა უტირა და დააკარგვინა თავისი მეობა. ანუ ერთის მხრივ ძალიან უნდა ფრთხილად ვიყოთ, რომ არ გადავიხაროთ ჩვენთვის სრულიად უცხო მიუღებელ ფაშიზმში და ნაციონალიზმში. ანუ ვუერდგულოთ იმ მრავალსაუკუნოვან წეს, რასაც საქართველოში სტუმარ მასპინძლობის წესი ქვია, შემწყნარებლობა ქვია, ნებისმიერი ადამიანის დაფასება ქვია, მისი ადამიანური თვისებებიდან გამომდინარე და არა მისი ჭინკური თვისებებიდან გამომდინარე, დამოუკიდებლად მისი ეროვნული და სარწმუნოებრივი წარმომავლობისა, ეს ერთი მხარეა, რომელსაც აბსოლუტურად გეთანხმები და მეორე მხარეა, რომ ამ ფოე-ფოე ისი ვავა რაღაცა ვაიმე ვიღაცამ არ დაამაბრალოს ნაციონალიზმიო, არ გადავაყოლოთ ამას ისეთი აუცილებელი კომპონენტების სახელმწიფოს მშენებლობაში, როგორიც არის საზღვრების დაცვა, იმიგრაციის კონტროლი, ყველა ვიგინდა რას აქ არ შემოშვება, განსაკუთრებით იმათი, ვინც ბორდელების და ნარკოტიკების და კაზინოების გამო არის აქ ჩამოთრეული და ასე შემდეგ. ანუ ჯერ ჩვენ უნდა გავწმინდოთ ჩვენი ქვეყანა აიმ შიდა ბანკიერებებისგან, რომელიც როგორც ნეხვის გორა, ისე იზიდავს ამ ბუზებს ახლო აღმოსავლეთიდან მათ შორის, ხო? და მერე უნდა დავალაგოთ, ამიტომ ბალანსი ერთის მხრივ აბსოლუტურად შემწყნარებლური პოლიტიკისა და მეორე მხრივ იმის ცოდნისა, რომ ეს საქართველო, ანუ ქვეყანა, რომელშიც ნებისმიერმა ადამიანმა უნდა იქართველოს. შეუძლია იყოს ნებისმიერი ეროვნებისა, მაგრამ საქართველოში უნდა იქართველოს. მაგიტო ქვია მას საქართველო და ცოდნა იმისა, რომ ყველა ვინც ჩვენს ცივილიზაციას, ჩვენს დიდეს კულტურას პატივსაცემს, სურს მის ნაწილად ყოფნა, მეტყველებს ქართულად, ყვარობს ჩვენს საერთო ისტორიას, თუ დუშმანი მოვიდა მზად არის იომოს ქართველთან ერთად. ის ჩემი ძმა არის. ის ჩემი განურჩევლად კიდევ ერთხელ. აი ეს არის ის ხაზი, რომლის გარშემო შეიძლება ისევ აიკინძოს დიდებული კავკასია. კავკასიას შანსი არ აქვს საქართველოს გარეშე. ანუ ვერც რუსეთი, ვერც თურქეთი და ვერც ვერავინ, ვერც ირანი ვერ აკინძავს საქართველოს თავისი ღერძის გარშემო. კავკასიას არ სჭირდება უცხო ღერძები და იგი თავის საფუძველშივე უარყოფს რაიმეს, რაც არ არის კავკასიური. და კავკასიური ნიშნავს არა ჩაკეტილს, არამედ მრავალფეროვანს, მაგრამ უაღრესად ტრადიციულს, აი ეს არის მის ხალხს ხშირად.
კავკასიური ნიშნავს არა არქაულს, არამედ ყველაზე უფრო პერსპექტიულს. იმიტომ რომ ამ რეგიონში, რომელშიც ნუ დაახლოებით 35-ოდე ადამიანი, მილიონი ადამიანი ცხოვრობს, გააჩნია როგორ გავზომავთ კავკასიური დენტობასთან მიკუთვნილი ადამიანების რაოდენობას, ხო? ყველაფერი გვაქვს ჩემოშოთა. კიდე მეტი გვაქვს ვიდრე დღემდე აღმოგვიჩენია მინერალური საბადოებიდან დაწყებული ენათა და ხალხთა მრავალფეროვნებით დამთავრებული უმდიდრესი მიწაწყალი და ამას ყველაფერს ამღერება სჭირდება ერთ სიმფონიად. და ეს მარტო საქართველოს ცენტრულ კავკასიას შეუძლია და ეს მარტო კავკასია ცენტრულ საქართველოს შეუძლია. და ჩვენ ვერ ჩავჯდებით ამ რეალობაში თუ არა ვართ საამაყონი ავარისთვის, ჩეჩენისთვის, ინგუშისთვის, რუსისთვის, ბერძენისთვის, ჩვენი შვილებისთვის პირველ რიგში. ყველა ვინც ყველა უნდა იამაყოს, აი მე ხშირად უთქვიათ მთელს მსოფლიოში კავკასიის წარმომადგენლებს და არა მარტო კავკასიის წარმომადგენლებს, ევრაზიის წარმომადგენლებს უთქვიათ ჩემთვის, რომ ჩვენო ესე ვიზდებოდით, რომ თქვენნაირები უნდა ყოფილიყავით. ნამდვილად ეგრე. და აი ეს სამარცხვინო რაღაც გაქუცული ფინია ძაღლების ჯიშიც არა, უჯიშობა რაც დაგვებედა რა, აი ამ ქალს დამგვანებული კაცების და კაცს დამგვანებული ქალების რა. ეს უნდა ჩამოვიფერთოთ როგორც საშინელი სიზმარი რა. აუტანელია უკვე ამის დანახვა. აი დღეს მომადგა ერთი საწყალი გოგო ერთ-ერთი ტერორისტული ორგანიზაციიდან ტაძარში და მე აი ესეთ რაღაცა ავადობა გადატანილს ხო და გავაფრთხილე რომ გავიგე საიდანაც იყო რომ ვერ მოგცე მეთქი ინტერვიუს იმიტომ რომ მე ტელეტერორისტებთან არ ურთიერთობ და ნუ დაიცდი მეთქი შვილო აი ნუ გაიწვალებ თავს ტყვილა თუ გინდა წირვაზე იდექი მაგრამ ნუ იდგები აქ იმიტომ რომ მე რე ჩემზე იყო ნაწყენი რომ ინტერვიუს არ მოგცე იმიტომ კი არა რომ რაღაც ამპარტავანი ვარ უბრალოდ აზრი არა აქვს ამ რაღაც საჭინკეთთან საუბარს და ну майс дайцада იმიტომ რომ ჯამაგირს მაგასი უხდიან და მეწოდებოდა ანუ კი არ მინდოდა მისი შეურაცხყოფა პირადად უთხარი კიდეც პირადად ჩენდამე არაფერი არ მაქვს და რო გამოვედი მომაყარა კორიანტელი შოთა შეკითხვებისა რომლებიც უკვე პროვოკაციაც აღარ არის რა ანუ იმდენად სუსტი და ლოგიკურად გაუმართავი ბურტყუნი იყო აი რასაც გერმანულ ფილოსოფიაში გერეიდა აი ფონური ბურტყუნი რომელიც არსად არ იწება და არსად არ თავდება რა აი ასეთი თეთრი ხმაური რომ მდომოდა ვერ გავცემდი პასუხს ანუ ეს იყო რაღაცა ცნობიერების ნაკადიც არა ქვესნობიერების ნაკადიც არა ეს იყო პოსტმოდერნის ქაოსი და ო პატერნები რაღაცა რომელიც მის თავში არის ჩავაგებული. ხო, რაღაცა ხო, ემოციის და სიბინძურის და შეურაცხყოფის და უპატივცემულობის და საკუთარი ადგილის არცოდნის ჯოჯოხეთური მიქსტურა რა, რომელიც თქვათ მას დაავალა ვიღაცა მამათმავალმა რა, რომელიც მას უწერს ამ კითხვებს, გესმის და მე ვფიქრობდი რომ რა დონემდე უნდა მივიდეს აი ეს ქაოსი საქართველოში რომ ის დამთავრდეს. იმიტომ რომ ამაზე მეტი უკვე აღარაფერი აღარ შეიძლება რა. ანუ სრულად გაუსაძლისია და მე მგონია რომ აქ ჩვენ გველოდება ძალიან დიდი საშიშროება. თუ ჩვენით არ დავალაგებთ მე გულისხმობ ერის ერთ მუჭა ხალხს, აი ვისაც ჭკუა მოეკითხება. აქვს მნიშვნელობა დღეს ის თეატრალური მხატვარია როგორც შენ თუ პოეტია როგორც მე, რომელიც მე რა შემთხვევით ბიზნესით დაკავდა თუ ისტორიკოსია როგორც ოსო თუ მინისტრია. აი სუ არის ალია ბალია რაღაცა ათასამდე ადამიანი, ვისაც რაღაცა მოეკითხება, ანუ რა თქმა უნდა ეკლესიის გარდა, ხო? და თუ აი ეს ბირთვი სირაქლემას პოზაში იდგება და არ ითავებს ამ სანაგვის დალაგებას.
ასინ ჩვენ გველოდება საშინელი საფრთხე იმისა, რომ განგება გარედან დაგვილაგებს ამას. ანუ ეს იმდენად, აი ეს რასაც ეს გოგო დღეს შვებოდა ტაძართან, ხო? ტაძრის გარეთ. იმდენად ამოვარდნილია კავკასიის რეალობიდან, იმდენად უადგილოა, იმდენად შეურაცხყოფელია და ასე ვთქვათ, ხელოვნურია და ну, უფესო და უპერსპექტივოა, რომ თუ ჩვენი ერი მისი მოაზროვნე ნაწილი თვითონ არ გახვეტავს ამას და ამიტომ ჩემთვის ყველაზე მურტალი ხალხი არის ნელთბილი ხალხი აი ამ სიტუაციაში. მე ის ჭინკა მირჩევნია კონფორმისტს, რომელიც აცმაცუნებს იქ რაღაც ქართულოცნებასთან ჩასასტავებული ბოდიში ჟარგონისთვის აცმაცუნებს ბიუჯეტის რაღაც ნამცეცებს. გესმის? იმ ტკბარუნებს ამეთი პირს და უყურო რაცა ეს ჩემი საქმე არ არის. აი როგორც კი ადამიანი ეგრე იქცევა, ის უკვე აღარაფრის ღირსი აღარ არის რა. და თუ აი მოდი ესე დავამთავრებ რა, თუ ჩვენ არ გავხვეტავთ ამ ქირქიან სანაგვეს და არ გავწმინდავთ საქართველოს, მაშინ მე მეშინია რომ მოვა ომი. გარედან ცეცხლი გაწმინდავს. მე არ ვიცი სამხრეთ აღმოსავლიდან თუ ჩრდილო-დასავლიდან თუ საიდან, მით უმეტეს ესე დროში ვცხოვრობთ, ხო? აი თითქოს ღმერთი გვაცლის, რომ ჰა, თუ ყავთ ერში ხალხი, ვინც მზად არის იტვირთოს პასუხისმგებლობა აი ამ საღორეს და სამაიმუნეთის დაალაგებისა. არა ევროპის გაკვირვებისა რაღაცით, რა სენტენცია ეს, რა ორიენტაცია ეს საერთოდ, რა გოიმობა ეს საერთოდ. არამედ საკუთარი სახლის დაალაგებისა, ხო? მაშინ აი ამას და თან როგორ არის, იცი? აი, აჰა, აქა ვართ, თქვა, მზადა ვართ. მაგრამ როგორც კი ამას იტყვი, ან სისხლის კიბო დაგემართება, ან რადიაციული დასხივება, ან გულის ამილოიდოზი, ან ტყვია მოხდება, ან კიდე რა ვიცი, ჯვარწერია ყველას, ხო? მაგრამ თუ ერი და აქ მე მიმართავ აი ყველას, ვისაც რამე მოეკითხება. არა აქ ნიშნავს პოზიცია, ოპოზიცია, პოლიტიკოსია, მოაზროვნეა. თუ ერი თვითონ თავის თავს ამ განგრენასგან არ გაწმენს, არ მოიკვეთავს ამ მკვდარ რაღაც საშინელ მყრალ ქსოვილს, ხო? მაშინ მოვა ცეცხლი რა. იმიტომ რომ ღმერთს ვეცოდებით და უბრალოდ გადაგვარჩენს სხვანაირად რა. ბოდიში. ლევან, ზუსტად ამ კონტექსში მქონდა ერთი კითხვა შენთვის დასასმელი. მე რაღაც რეფლექსია მეც სულ მაქვს, ხო, ამ თემაზე და შეიძლება ჩვენ უცვლით ერთმანეთს ამ აზრებს. მე მგონია, რომ ჩვენ უკვე ვიმყოფებით ერთგვარი ომის მდგომარეობაში, ოღონდ სამოქალაქო ომის მდგომარეობაში. ეხა აგიხსნი, რას ვფიქრობ მე. ეხა ეს ძალიან გამოიკვეთა. უფრო ესე იგი რელიეფური გახდა, თორე ეს დიდი ხანია გრძელდება. ჩვენივე ეთნოსში, ჩვენივე ერში, ასე ვთქვათ, ეთნოსს ნუ ვიტყვი, ჩვენივე ერში წარმოჩინდა აბსოლუტურად სხვა ყაიდის ადამიანი. Ну, ама შეიძლება ვიღაცამ კიბო დაარქვას, ვიღაცამ რაღაც დაავადება. აი როგორც ფიტრი უჩდება, ხო, იმას ხეს თუ რაღაცა. ის მისი ორგანიზმიდან იკვებება, მაგრამ რეალურად ცალკე ვერ არსებობს, ხო? ხეზე პარაზიტირებს. მაგრამ ცალკე ორგანიზმია, თავისი ცალკე ალგორითმი, ცალკე იმითი, ხო? და ამ ჩვენ ერის წიაღში წარმოიშვა ესეთი რაღაც ორგანიზმი, რომელსაც რელიგიაც სხვა აქვს, სხვანაირად იცმევენ, სხვა ენა აქვს, კულტურა სხვა არ ცნობენ ქართულს, რაზეც ჩვენ დაფუძნებული ვართ. არც ჩვენი რელიგია მოწონთ და უარყოფენ, ხო, როგორ თავს ესხმიან. მე საერთოდ არ მესმის ამ ადამიანებს და ეხლა უკვე გამოიკვეთა, რომ თავისი დროშაც აქვს, ყვითელ ფერზე ლურჯი ჯურებით. წარმოიდგინე რა, ანუ ის დროშაც არაცხობთ, რომელიც ჩვენ გვაქვს და მათ ესე იგი გადაკეთდნენ და ეს რაღაცა ყვითელ ლურჯი. მე დავარქვი მათ ეხლა პირობით სახელი რაღაც შევარჩე, უკროიბერები. ხო, ერთგვარად, ხო, ეს რაღაცა ცალკე ეთნოსია უკვე. უკვე ჩამოყალიბდა
რომლისაც არაფერი არ გვესმის, მე მგონია ჩვენ მეზობელი სომხების და აზერბაიჯანელების უფრო მესმის მაგალითად, ხო? ვინემ მათი. ან იგივე ჩეჩნების იქნება თუ აფხაზების თუ ოსების, ხო? და აა ესეთი ფენომენი გაჩნდა. თითქოს შენი თან შენი ნაწილია, აი როგორც ის ფიტრია, ხო? მუხის ხეზე თქვათ, ხო? და ამავე დროს ვერანაირად შეთავსება ვერ ხდება ამის. რაიგე? აი ამისი განკურნება შეიძლება ამ ადამიანების თუ ეს უნდა აიღო და როგორც ის ფიტრი მოძურეს და მოხმეს, ეგ არავინ არ იცის. ხო და აი ამ კონტექსტში მინდა შევხედო. ეს თან დიდი პრობლემაა და თან შეიძლება მე აი რაღაც ხუმრობით ვიზახდი ხოლმე. ხო არ განვიცდით ახლა რომელიმე სხვა ეთნოსის მდგომარეობას, ისე როგორც ჩვენ ქართველების მდგომარეობას და სხვები არიან. არანაირი ბმა არ გვაქვს ჩვენ მათთან. ეს ეთნოსი შეიძლება ღმერთმა დაგვიფაროს ჩვენ ოჯახებშიც კი გაჩნდეს. აბსოლუტურად აღმოცენდეს, იმიტომ რომ გავლენა ამისი არის ძალიან დიდი და ავადობა ძალიან მალე ვრცელდება და პანდემიის სახეც კი მიიღო და 900,000-მდე მოქალაქია თითქოს ესეთი. აი მე რა მინდოდა მეკითხა, რომ შეიძლება რა ამ ხალხის თუ მოუბრუნებლები არიან ისინი. იმიტომ რომ ჩემთვის მაგალითად, როცა დედა ეკლესიას კაცი აგინებს და პატრიარქს, მე მგონია რომ იქ უკვე დამთავრებული ამბავი. ფერთა გამას კიდე შეცვლიდი და რაღაცას ურჩევდი, რომ ყვითელ ფონზე ლურჯი ჯვრები არ არის ქართული. ხო, მაგრამ აი ამას რა უნდა უყოთ? აი ესეთი კითხვა, რთული კითხვაა მესმის, მაგრამ მეცი რა, კდომა ნაირ-ნაირია ერის. აი ჩვენ რო ვიყავით 5 მილიონი, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა 5.2, 5.4-ის და სხვა შეფასებებით. და ეხლა რო ვართ 3.7. მაგ 3.7-ში ნაწილი მყარია. შეიძლება ფიზიკურად ცოცხალია, მაგრამ არის რა მისი ერთადერთი დანიშნულება ღორპოლისის მოქალაქეობა, ანუ ცხოვრება მარტო იმისთვის, რას შეჭამს, რას მოიხმარს, წელს ქვენარე უნებებისთვის, რას დალევს, რას გაუშვებს, გადაამუშავებს, ის თქვათ ტრადიციულ სისტემაში ცოცხლად არც ითვლება. ანუ ის ვინც თქვათ შეეწირა ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და ცოცხალი აღარ არის, ის ცოცხალია სინამდვილეში. და ის ვინც ცხოვრობს მარტო იმისთვის, რომ ნარკოტიკებს, სექსუალურ გარყვნილებას, ამ ქვეყნიურ ჭამასმას, კეიპს და სიწმინდის გინებას და მარტო ფულის შოვნას და ამ ფულის ავხორცობაში ხარჯვას შეალეოს თავისი წუთისოფელი, ის ცოცხალი არ არის და ის სულ მალე მისი კვალიც აღარ იქნება. და ესეთი ნაწილი ყოველთვის იყო ნებისმიერ ერში, მათ შორის ჩვენსაშიც. უბრალოდ შეიძლება დღევანდელი იდეოლოგიის წყალობით ესე წინ არ წამოწეულა. ესე ყველა ტელეეკრანთან არ დამჯდარა და ესეთი მირაჟი არ შეუქმნია, რომ თითქოს მარტო ეგენი არიან. ეკრანთან გამოტანა სოდომის ესეთი მიზანმიმართული, ხო? ტევ პირველზე, ფორმულაზე, რუსთავი ორზე, განსაკუთრებით იმედზეც, ეს ლიბერალური ჰეგემონიის დროებითი შხამიანი ნაყოფებია, რომლებიც მე არ მინდა ეხა დაგაწყნა, რომ მაგრამ მე ესე მჯერა, რომლებიც ქნიან მირაჟს, რომ მარტო ტუტუცი ხალხი დარჩა საქართველოში. ანუ მოხმება შენი ძახი ეგა? ეს მოხმება და მოხმება, მაგრამ თავის ადგილას შეეთრევა. ანუ აი იმ ბნელ კუნჭულში, რომელშიც ყველა საზოგადოებაში ყველა დროში უღირსება, უმსგავსება და გარყვნილება უნდა ეგდოს და თავს ვერ წევდეს და რცხვენოდეს თავისი გარყვნილებისა, იქ მიეთრევა ისე და აღარ იქნება დომინანტა. გესმის? რატო ხავიან?
და რატო ხავიან და რატო ვერ გვიტანენ და რატო ჭყივიან და რატო იფერადებენ ავატარებს და ეს რაღაც უმამაკაცო გაუბედურებული ქალები რატო მიყვებიან მათ. ეს არის მატერიის მცდელობა იდეალიზმის დამარცხებისა, რომელიც ყველა ეპოქაში და ყველა დროში შობს მახინჯებს. ანუ როგორც კი ჰერა ანტიკურ მითოლოგიას რო დავესეს ხო, ეურჩება ზევსს, ანუ მატერია პატრიარქს, და მისგან მალულად შობს ციკლოპებს, ჰეკატონ ჰეიერებს და ტიტანებს. ისინი კი არიან აღჭურვილები გიგანტური მიწიერი რესურსებით და ძალით, მაგრამ არიან აბსოლუტური მახინჯები. რატო? იმიტომ რომ მოწყვეტილები არიან ჰელიოსისაგან. მოწყვეტილები არიან მამისაგან, მოწყვეტილები არიან სულიერისაგან, მოწყვეტილები არიან იდეისაგან, ეიდოსისაგან. და ეს ხდება ახლა. ანუ ვერაფერს ლამაზ საიხო იძახდნენ, რომ გაგვანთავისუფლეთ ცენზურისაგან, მიგვიშვით თავისუფლებისაკენ და ჩვენ ამას დავწერთ და იმას გადავიღებთ. ერთ წიგნს ვერ დაწერენ და ერთ ლექსს გარდა უნიტაზის პოეტების თაობისა. მართალია. ერთ ფილმს ვერ გადაიღებენ გარდა ვითომ მამათმავალი ქართველი მოცეკვავეების ცეკვისა, რომელსაც მე სპეცნაზის მეშვეობით ევროპის გასაკვირვებლად ეს გოიმების მხარდამჭერით აჩვენებდა. მე ხო ისე რა დავარქვი მაგ ტერმინს, ტერმინი მოვიგონე. ხო. სოდომ გოიმური. კი ბატონო, აი ზუსტად. შეიძლება შენ აი მე როგორც პოეტი კაცი ვაღიარებ, რომ საოცარი ლინგვისტური ნიჭი გაქვს ეტიმოლოგიური ვიბრაციებისა და მე ვიტყოდი ასე რომ შენ მკითხე მე რა ეშველება. ხო. Ну ჯერ ერთი ჩვენი როგორც ქრისტიანების დამოკიდებულება ამ უბედური ხალხის დამი უნდა იყოს ლოცვა მათთვის. რა თქმა უნდა. ანუ როცა შენ ხედავ რომ ადამიანი იღუპება, როცა შენ ხედავ რომ ადამიანი თავს იღუპავს სულიერი სიკვდილისათვის ემზადება, შენ რა უნდა ქნა? შენ უნდა მაქსიმალურად ეცადო რომ ის გადაარჩინო. არ დააბრკოლო, ილოცო, რაღაცნაირად მოუნახო ტაქტი, მაგრამ თუ ის გამოდის ქუჩაში, რომ აღლუმი ჩაგიტაროს ამ თავისი სიმახინჯის, ნუ იქ ბუზის საკლავი უნდა ჩაარტყა თავში, იმიტომ რომ იქ არ არსებობს ესე იგი კომპრომისი. იმიტომ რომ მაშინ შენს იმ გზაზე შედგები, რა გზაზე შედგა საწყალი დასავლეთ ევროპა, რომელიც ვეღარ მრავლდება და იღუპება. აღარც არსებობს პრაქტიკულად დასავლურ ევროპული ცივილიზაცია და აღუპულია. ეხლა ყველა დემოგრაფის პროგნოზით რაღაცა თუ არ შეიცვალა, ევროპული კონტინგენტი თავის იდენტობას იცვლის და გადასხვაფერდება, მოდი ესე ვთქვათ, რეკონკისტას შედეგით აღმოსავლეთიდან ჩამოსული სხვა სარწმუნოების ადამიანების გამრავლების შედეგად. იმიტომ რომ ის გზა, რომელსაც დაემორჩილა აი მატრიარქალურ სიმახინჯეში დასავლეთ ევროპა, არის გზა უშვილობისა, უოჯახობისა, ჰედონიზმისა, ვერგამრავლებისა. და ეს კი ნიშნავს, რომ მიწა, რომელიც არ სჭირდება ერს, დაკავებული იქნება იმერების მიერ, ვისაც ეს მიწა ჭირდება. და თუ ჩვენ არ გვინდა, რომ ეგ მოგვივიდეს, თან არაფერი უფრო სასაცილო არ არის, ვიდრე ლიბერალების ნაციონალიზმი. ანუ თუ შენ ლიბერალი ხარ და იძახი, რომ ესა რა მნიშვნელობა აქვს, რა, ხო, რა მნიშვნელობა აქვს, რა ენაზე ვილაპარაკებს და რა. აი ეს დროშა არის მაგალითი. ყვითელ ლურჯი. ხო, რაღაც ჭყივი ხარ მაშინ, ხო, რაღაც ჭყივი ხარ მაშინ. შენთვის ხო არა აქვს მნიშვნელობა. თავარია ეს იყოს, რა ქვია, ნარკოტიკები იყოს და გარყვნილება იყოს. და რა მანდამაინ ფილიპ კირკოროვი და კონსტანტინე ერსტი არ მოგწონს? ეგენიც ხო ეგეთები არიან, ხო? და ამიტომ ჩვენ საქმე გვაქვს, აი რომ დავამთავრო პასუხი ერის იმ ნაწილთან, რომელიც ერთ ბევრად ნაკლებია ვიდრე გვეჩვენება, მე დარწმუნებული ვარ ამაში, და რომელიც თავის ადგილზე დაბრუნდება როგორც კი
განადგურდება ლიბერალური რესპუბლიკა საქართველოში. როგორც კი და ეს ჟამი ძალიან ახლო არის. როგორც კი ჩვენ დავაბრუნებთ ეროვნული სახელმწიფოს ჩონჩხს და შეუდგებით მის მშენებლობას, მთელი ეს ჭყივინე საჭინკეთი ან გადასხვაფერდება, ან ჩაჩუმდება, ან თავის ადგილს იპოვის რა და სხვა გზა ჩვენს ერს არ აქვს. ან ისინი და მაშინ ქართველი ერის განადგურება, ან ჩვენ, ანუ ტრადიციული ეროვნული უმრავლესობის გადარჩენა და გამრავლება. აი ძალიან საინტერესო კონტექსტია აქ, როდესაც უყურებ ახლა მე უკრაინაში რამდგომარეობაც არის. Ну, მე ჩემი შეხედულება მაქვს, შენც მე მგონი ეთანხმები ამას, რომ ეს არის ზუსტად იგივეა, როდესაც ერთ დიდ субსტრატში, ერთ ერში წარმოიშვა ორი ესეთი განსხვავებული, რა ვთქვა, ტრენდი თუ ორი ერი ფაქტიურად, ხო? და უკრაინელები ახლა პრინციპში რაც ხდება, ეს არის მათაკვლელი ომი. ანუ ოჯახშივე ომი რომ მოხდეს, ძმამ რო ძმა მოკლას რა. ეგეთი მდგომარეობა მან და ამის შემაკავებელი ვერ აღმოჩნდა. იმიტომ რომ მე მგონია რომ ის ამბავი, როდესაც განხეთქილება მოხდა უკრაინული ეკლესია რომ გამოეყო საერთო მართლმადებურ ეკლესიის წიაღს, ხო? და ერთგვარი, ესე იგი, განდგომა მოხდა მისი, ხო? ამან ძალიან დიდად დააჩქარა ეს სამოქალაქო ომი. მე ამას სამოქალაქო ომს ვეძახი, რაც ხდება უკრაინაში. და რამინდოდა მეთქვა, რომ ჩვენ შემთხვევაში შემაჩერებელი, შემაკავებელი ამისა მაინც არის უწმინდესი და ჩვენი ეკლესია. რომელიც მე აი წარმოვიდგინე ესე დავხატოთ ეგეთ სიტუაცია, რომ ძალიან თუ გადაჭარბდა ის, რაც ჩვენში ეს დაპირისპირება და ძალიან თუ გადავიდა ზღვარს, ერთი სიტყვა საკმარისი იქნება, რომ ესენი რაღაცა ვერ იქცევიან კარგად. რასაც არ იძახის ჩვენი ეკლესია, რომ ეს პოლიტიკური სპექტრი თავისი ტელევიზიებიანად და იმიანად ჩაირეცხება და გაქრება და იქ არ არის ეგეთი ავტორიტეტი სამწუხაროდ. ჩვენ ძმებთან, ჩვენ უკრაინელ ძმებთან და ჩვენ რუს ძმებთან ესეთი ავტორიტეტული ინსტიტუტი ეკლესია არ არის. და მათი რაობა არ არის ესე აგებული ქრისტიანობა სამწუხაროდ. იმიტომ რომ მათი ელიტა, საუკეთესო ელიტა, ანტიქრისტიანულია, ათეისტურია, უდიდესი ნაწილი. არის რა თქმა უნდა ჩვენი მეგობრები და ძალიან ნორმალური ხალხი იქაც, მაგრამ რეალურად მათ როგორც აქ არ აქვს არც ტელევიზიები, არც სახელმწიფო ელიტაში არიან წარმოდგენილები მაინდამაინც და ისინი ისეთივე დევნილები არიან იქ როგორც ჩვენთან. და ამ კონტექსში მინდა კითხო, რომ ხო არ არის ის მოდელი, რომელიც საქართველოს აქვს ურთიერთობისა ეკლესიის და ერისა, ერთგვარი მატრიცა იმისა, რაზეც უნდა მომავალი ნორმალურობა ეგოს, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელს ასობრიობაში, შეიძლება ითქვას მთელს ჩვენ ქრისტიანულ ცივილიზაციაში. აი ესეთ კითხვა მინდა დაგისვა. ძალიან საინტერესო კითხვაა და ვშიშობ, რომ სამწუხაროდ იმპერიების შემთხვევაში ჩვენი მოდელი გამოუსადეგარია, იმიტომ რომ თუ კი ჩვენ გვაქვს ჩვენი ეკლესია როგორც წესი სახელმწიფოს მიუხედავად და ელიტის მიუხედავად, ანუ ჩვენი პატრიარქი და ჩვენი ეკლესია როგორც ჭეშმარიტის ხეული ქრისტესი ცოცხლობს ამა სოფლის მიუხედავად და იდევნება, იჩაგრება და იგნორირდება დღიდან ჩვენი სახელმწიფოებრიობის აღდგენისა
ყველა უკლებლივ ქვეყნის ხელმძღვანელის მიერ. Და მათი ასეთი დევნილობა იწვევს ხალხში უდიდეს სიყვარულს ეკლესიის დამი. ასეთი ტრიადა არის თუ გნებავს. ასეთი სამკუთხედი არის, რომელშიც ხალხი ხედავს, რომ ყველა ძალაუფლების მქონე პოლიტიკური ლიდერი და ფიგურა და მაგიტომაც ვართ ესე ჩამონგრეულები და მოწყენილები, რომ ვერ ვეღირსეთ ხო ამ სიმფონიას ეკლესიისა და საერო ხელისუფლებისა, ანუ როგორც ესაია წინასწარმეტყველი იტყოდა, ხალხი ესე ბაგითა თვისით და პატივსა მცემს, მაგრამ გული მისი სხვაგანა არის, ესე არის ყველა ქართველი პოლიტიკოსი, როდესაც ის ხელისუფლებაშია. ანუ მეტრანახევრიანი კელაპტრით კი მივა და ბოჩოლას თვალებით კი დადგება იქ ტაძარში და ეპისტოლეს კი მოისმენს პატრიარქისას, მაგრამ მერე ყველაფერს საპირისპიროს გააკეთებს ყველა კანონის სახით, რაც იმ ეპისტოლეში ეწერა. ანუ აი რა ნამუსი დგას, თქვათ, ქართული ოცნების ლიდერშიპი კელაპტრებით ხელში ტაძრებში, როდესაც პატრიარქმა თქვა, რომ ანტიდისკრიმინაციულ კანონს არც ერთი ქრისტიანი არ მიიღებსო. და მათ არ მიიღეს ეს კანონი? სხვათა შორის მე ასე შემდეგ, ხო? სხვათა შორის მე როდესაც დილას ლოცულობ ხოლმე, ხო მოიხსენიეთ მხედრობას და მხედრობას? ხო და ჩემმა მეგობარმა მასწავლა და ძალიან ვკოლდები ხოლმე მაგ მომენტში და ამიტომ კაი რამე ჩანამაც ვაკეთებ, თურმე დაშვებულია ეგა და ქრისტეს მოყვარული მხედრობა და მთავრობა მეთქი ვიძახი, იმიტომ რომ ხო რომელსაც უყურებს ქრისტე. ხო ხო, იმიტომ რომ ხო და აი უყურებ, საინტერესოა, ხო მე არ მიფიქრია, მეც მაგლოცვის დროს გულით ვცდილობ, რომ ვიცი ვილოცო როგორც ქრისტიანმა ჩემი ყოველდილას, ჩემი მთავრობისთვის და მხედრობისთვის, მაგრამ უყურე რა ხდება რა, რომელი ერთი ვთქვათ, ნარკოლიბერალიზაცია, კაზინოები, იმიგრაცია, გარყვნილება, ეს ბიბლიური მომენტია. ხო, ანუ და ეხლა უყურე რა ხდება. აი ეს მოდელი ხალხში უსაზრო სიყვარულისა პატრიარქის მიმართ, ეკლესიის მიმართ, კი იქ არის, რა თქმა უნდა, ერთი ორი შეგზავნილი, იმ დღეს ჩემი მეგობარი მეუბნეოდა, რომ აი ეს ეპისკოპოსი შეხედე რას გავს, ღმერთო მაპატი, ეს რას გავს, ეს რეებს ყრანტალებს ტელევიზორში, ეგენი ხო უმრავლესობა არიან და ეხა სახელებს რა თქმა უნდა არ დავასახელებ და ეუნეოდი, ბიჭო, როგორ არიან უმრავლესობა, აბსოლუტური უმცირესობა არიან და როგორო კაცო და მეოთხარი, აბა ჩამოთვალე მეთქი. და ჩამოუყევით ახლა აი ამ, ну, так вот, модельთავრების სიას, რომლებიც, ну, ჩემი აზრითაც არ ცხვენენ პატრიარქს, ხო? და ну 5-6-ზე მეტი ვერ ვთქვით რა. და მეუთხრა აი მაგაშია საქმე, რომ აი უყურებ ამ 5-6 კაცს და გონია, რომ 45 კაციანი თუ რამდენიც არის სინოდი, თლიანად ეგეთია. ეს ილუზია გექნება, მაგრამ აი ამ ილუზიის მიუხედავადაც ხალხი არის უდიდესი სიყვარული და იქ არის ერთი ორი მღდელი, რომელიც მღდელი კი არ უნდა იყოს, საერთოდ ადამიანის სახელი არ უნდა ერქვას, ისე იქცევა და ისეთ რაღაცებს კადრულობს და ვინ და ჩვენ ხო ვიცით ეგ ყველაფერი და ჩვენ ვიცით როგორ სწალობს მათ პატრიარქი რამდენი წელი და რამდენი ხანი, ასე ვთქვათ, პატიობს აი ამ უღირს აქციელს, უღირსზე უღირს, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობა ეკლესიისა ღვთისმადლით არის ხალხისათვის საყვარელი და მთავრობისაგან დევნილი. და უყურე შენ შეკითხვას რომ დავაუბრუნდეთ, იმპერიაში ეგრე არ არის. იმპერიაში ვთქვათ, მე კი არ ვამბობ და არ ვადარებ, ჩემი საქმე არ არის ეკლესიების, ეკლესია, ხო, აღმოსავლური ქრისტიანული მართლმადიდებლური ევქარისტიულ კავშირში ჩვენთან ყოფი, მათი წმინდანი ჩემი წმინდანია და მათთანაც შემილია ვეზიარო, ამიტომ მე არავითარ შემთხვევაში არ მინდა რაღაც აქაც რაღაც ნაციონალურ სუპრემატისტული ტექსტით ვილაპარაკო, მაგრამ ხო, მაგრამ ფაქტია, რომ შენ მართალი ხარ სამწუხაროდ, რომ იგივე რუსეთში ვთქვათ, ეკლესიას ნაკლები ავტორიტეტი აქვს ვიდრე საქართველოში და ამავე დროს რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ხო, ის ბევრად უფრო შერწმულია და ნაწყალობებია და მხარდაჭერილია ხელისუფლებისაგან ვიდრე ჩვენგან. და უყურე რა გამოდის პარადოქსი, ერთის მხრივ ჩვენ ნატრულობთ, რომ
ჩვენი ხელისუფლება საერო არ დევნიდეს ჩვენ ეკლესიას იყოს მასთან სიმფონიაში და ამავე დროს ჩვენ აღიარებთ რომ აი ამ მუდრეგის აქციელის გამო ჩვენი ეკლესიის მიმართ შესაძლოა ნაწილობრივ ხალხში არის უდიდესი სიყვარული ჩვენი პატრიარქის დამი და ყველა იმ უდელმთავრისა და ბერმონაზმის აღდლისადმი რომელიც არ არცხვენს პატრიარქს. ეხა იქ არის ვიღაც დედა სოდომია და სხვები ხო რომლებიც ნუ საერთოდ არც არიან ეკლესიის ხშირ შემთხვევაში წევრები და უბრალოდ აფერისტები არიან ხო, მაგრამ არის ხალხი რომელიც არ არის განკვეთილი, არ არის დასჯილი და რა ჩვენ ტვინის საქმეა რატომ ეს პატრიარქის უდიდესი მოწყალე პიროვნების დამსახურება ამ ხალხის აი ესეთი ტვირთის ზიდვა თავისი ზურგით, ხო? და იმპერიებში ეს ძალიან რთულია რა. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი ერი თავის რაობას და ქრისტიანობას იმსახურებდა, ინარჩუნებდა საუკუნეებში სახელმწიფოს გარეშეც კი და ხშირად სახელმწიფოს მიუხედავად და ვთქვათ იმპერიულ ერებს, როგორც არიან ვთქვათ რუსები, არა აქვს მნიშვნელობა მე ველიკორუსები არიან, მალორუსები თუ ბელორუსები. მაგათ ეგ ტრადიცია არ აქვს. ანუ სახელმწიფო უდრის ერს და უდრის ეკლესიას. ამიტომ მე არ ამგონია ჩემოშოთა რომ ჩვენი მოდელის ექსტრაპოლაცია და გავრცელება იყოს შესაძლებელი იმპერიულ ერებზე. თუმცა ერთ რაღაცას ვიტყოდი, რომ მე ჩემმა საერთო მეგობარმა ერთხელ მთხოვა, რომ ეს გამოცდილება, რაც ჩვენს ინტელიგენციაში და ჩვენ ნუ კულტურაში არის ეკლესიის პატივისცემისა, მოხსენების სახით წამეკითხა. შენ იცი ეს მოხსენება, რომელიც მე წავიკითხე რუსეთში, ხო? სამპეტერბურგში რო წაიკითხე. ხო, ხო, სამაგალითოა მათთვის ეს და ალბათ იმ ხო, იმიტომ ვიძახი ამას. ეხა ერთი რაღაცაც მინდა კითხო და რო არ გაგვიგზავნდეს ჩვენ ეს მაინც ტელეფორმატია, თორე შენთან არ მომბეზდება არადრო საუბარი. მე მინდა ვთქვა, რომ აი ეს რაღაც მესუ ესე ვფიქრობ და შენც მე მგონი ამ იმაზე ხარ, რომ კულტურა ის სივრცე, რომელშიც შეიძლება საზრისი გამომუშავდეს იმისა თუ როგორ უნდა ვიყოთ და როგორ უნდა ვარსებობდეთ. დღევანდელი ქართული კულტურა მსგავსად ჩვენი ავის ბიზნესის თუ სახელმწიფო ელიტებისა, ხო, იგივე სენით არის დაავადებული. რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ ამ ჩვენი საუბრის გამალობაში. და მე მაგალითად ვფიქრობ, მე მქონდა ამაზე, მე მუშაობდი კულტურის კონცეფციაზე, რომელიც ქართული ოცნებამ წარადგინა სხვათა შორის. როდესაც 2012-ში მოდიოდნენ და ბევრი ვიმუშავე და დავწერე ეს კონცეფცია, მაგრამ მე იქ არ წავედი სპეციალურად მართალგითა ამის პრეზენტაციაზე და იქ უთქვამთ ბიძინა ივანიშვილს, უთქვამს, რომ ეს ძალიან კარგია, ცოტა გაშალეთო, გაშალეთო, მაგრამ ეს ისეთი ის არისო, რომ ჯერო ჩვენ უნდა კეთილდღეობა მოვიპოვოთო და მერე კულტურას მივხედავთო და მე პასუხი გავეც ვინც გადმომცა ეს, მე ვთქარი კეთილდღეობას ვერ მოვიპოვებ თუ კულტურა არ გვექნა მეთქი და აი ამ კონტექსტში მინდა კითხო, რომ ჯერ უნდა საზრისი მოვიპოვოთ, სად მივდივართ ჩვენ და მერე ვეძებოთ ამისი აღსრულების მექანიზმები და სულ უკუღმა ხო არ მივდივართ. აი ეგ მინდოდა მეკითხა. და რომელ წელს იყო გამახსენებელი? 2012. 12-ში კი. ხო და მოდი ახლა ვკითხოთ იგივე ბიზნესს და რაკენი მოიპოვე ეს კეთილდღეობა ამ 10 წელიწადში? 10 მზათვართ რო კულტურულები გავხდეთ. და რა თქმა უნდა პირიქით არის. ანუ გასნე კულტურაში რას გულისხმობთ? კულტურაში თუ გულისხმობთ ერის უნარს. არა, გართობის სამინისტროს არ გულისხმობ. გართობის სამინისტროს. ხო.
საერთოდ უბედურების განცდას ადამიანს იწვევს პირველ რიგში განსხვავება მის შესაძლებლობებსა და მის სურვილებს შორის. Да, ყველა ტრადიციაში და ყველა ცივილიზაციაში კულტურის საზომად ითვლებოდა უნარი საზოგადოებისა და ადამიანისა გაიხაროს იმითი, რაც აქვს და არ იყოს უბედური იმითი, რაც არ აქვს. Да, ეგრეთ წოდებული самомхмареблу культура, ну, магазе цирки термини და ოქსიმორონი და შინაგანი კონტრადიქციით, ანუ წინააღმდეგობით ახსავს ტერმინი ხო კაცობრიობას არ მოგონია, რა თქვია самомхмареблу культура. Самомхмареблу ნიშნავს антикультурас. როგორ შეიძლება самомхмареблос ერქვას культура? რა თქმა უნდა, სანამ ჩვენს ახალგაზრდებს და უფროსებს ტელევიზიიდან დილიდან საღამომდე ვაგნებინებთ, რომ მათ უნდა უნდოდეთ რაც შეიძლება მეტი. რაც უნდათ. ხო, უნდა უნდოდეთ. იცხოვრე ლაღად, იცხოვრე ლაღად და უყურებდნენ ტელევიზორში ვიღაც ლათინოამერიკელი სერიალის დეგენერატ გმირებს, რომლებსაც უნდათ რომ გავდნენ. მასეთ ხაფანგში, მასეთ მირაში, მასეთ ილუზიაში გამოჭერილ სოციუმს არავითარი შანსი არ აქვს ბედნიერებისა. არავითარი შანსი არ აქვს კეთილდღეობისა, იმიტომ რომ თვითონ კეთილდღეობა ქართულ სიტყვაში კეთილ დღეს ნიშნავს და არა ღორივით ჩაქცეულს ფულში. გესმის? კეთილი დღე ვერ არნიშნავს ავტომატურად იმას, რა ქვია, მატერიალურ სიჭარბეს. მეტი ქართულში არნიშნავს უკეთეს. და ამ თვალსაზრისით ამ ეპოქამ ამაშიც დაღი დაგვასვა, რომ ჩვენ ანტიკულტურა გვაქვს. შეხედე, ჩვენი ყველაზე უფრო ცნობილი და ყველა ტელევიზორში გამოჯგიმული პოეტები წერენ როგორ წერენ თავიანთ ლექსებს ბოდიში და უნიტაზზე ჯდომისას, ხო? და ეს ხო ანტი კულტურა და ჩვენი ვთქვათ კინოს ან თეატრის მოღვაწეები რეებს ჩადიან საერთოდ ენით აუწერელია, ხო? და ვერაფერს ღირებულს ვერ ქნიან. ამიტომ ჩემი აზრით კულტურული გაჯანსაღება ჩვენი ერისა შეუძლებელია საერთო გაჯანსაღების გარეშე. ანუ სანამ ჩვენ ლიბერალურ გაზის კამერაში ვცხოვრობთ და სულ ზღაფავთ და აი ბოლო ეროვნულ ენერგიებს ვახარჯავთ იმას, რომ სანამ ამ გაზის კამერის კარები არ გაიღება, ბოლომდე არ ჩავიგუდოთ ჩიგნით რა. ბოლომდე არ ჩავიხოცოთ ჩიგნით. რა თქმა უნდა, პარადოქსული იქნებოდა, რომ ყველაფერში ვულპებოდეთ გეოპოლიტიკაში, დემოგრაფიაში, სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობაში და რატომღაც კულტურა იყოს ჯანმრთელი, ლამაზი და აყვავებული. ამიტომ ამ თვალსაზრისით ყველაფერი კანონზომიერად დამპალია. და როგორც კი მოხდება ლიბერალური რესპუბლიკის მკვლელობა საქართველოში, თან მკვლელობა სამაგალითო, აი ყველამ რო დაინახოს, როგორ უნდა მოკლა ლიბერალიზმი. როგორც კი მოხდება რკინის ცოცხით ამოხვეტა აი ამ ჩირკგროვებისა ჩვენი ქვეყნიდან, იმ წამსვე დაიწყება პროცესი გაჯანსაღების არა მარტო კულტურაში, განათლებაშიც, მეცნიერებაშიც, დემოგრაფიაშიც, ოჯახშიც. და ეშმაკის ხრიკი და უხსენებელის ხრიკი სწორედ იმაშია, რომ როდესაც ის დროებით ზეობს, ადამიანს მოაჩვენოს, რომ აწისუ ესე იქნება. აწისუ ესე არ იქნება, გენაცვალე. მოვა დრო და ამას ყველაფერს ამოგიტრიალებთ და სამარცხვინოს ისევ სამარცხვინო დაერქმევა, ღირსეულს ისევ ღირსეული დაერქმევა და ნუ გეწყინება, მაგრამ თუ კახპა ხარ და მამათმავალი ხარ, გეტყვიან, რომ შენ ხარ კახპა, შენ ხარ მამათმავალი. თუ ღირსეული ადამიანი ხარ, გეტყვიან, რომ ხარ ღირსეული ადამიანი. და აი მასეთ სწორი ორიენტირების საზოგადოებაში, ხო? უკვე კულტურა შესაძლებელია, იმიტომ რომ ლათინური, ახლა ჩემგან შეერაგისწავლება, მაგრამ ლათინური ტერმინი კულტურა
როგორც ზმნა ნიშნავს ერთდროულად ორ რამეს, რაღაცის აღზრდას და რაღაცის თაყვანისცემას. და თუ შენ უოჯახო დამპალი ეგოცენტრიკი ხარ, რომელიც რა ქვია, ამორალური ცხოვრების მეტის ვერაფერს ვერ აკეთებ, ბავშვების გულის გახეთქვის მეტს ვერაფერს ვერ აკეთებ, ვინ უნდა აღზარდო შენ? და თუ შენ პულის, შენი საკუთარი ღორობის და შენი ეგოცენტრიული მიზნების მეტი არაფერი არ გაგაჩნია, რას უნდა სცე შენ თაყვანი? ამიტომ შეუძლებელია კულტურა ანტიკულტურაში. შეუძლებელი არის იდეას მოწყვეტილი, იდეალიზმს მოწყვეტილი საზოგადოებისათვის რაიმე ღირებულის შექმნა, არა მარტო მსოფლიოსთვის, არამედ პირველ რიგში თავისი თავისთვის. ამიტომ რა თქმა უნდა, არა ჯერ ეკონომიკური კეთილდღეობა, არამედ ჯერ სწორი იდეოლოგია, ეროვნული, სახელმწიფოებრივი, და მერე ყველაფერი გაიფურჩქნება, და მათ შორის ეკონომიაც, რომელიც ბერძნულიდან ითარგმნება როგორც სახლმშენებლობა. რა სახლმშენებლობა, კაი კაცო, თუ გამოდიხარ და მეუბნები, რომ ნარკოტიკები უნდა დავთესოთ და ამაზე მაყუთი ვიშოვოთ. აი ეგეთ რამეს რო იტყვი, არაკცხვენია? და რა სახლმშენებლობა, კაი კაცო, თუ საზღვრებს არ აცნობ? როგორ უნდა აშენოს სახლი, თუ მას ღობე არ აქვს, თუ მას კედლები არ აქვს, თუ მას სახურავი არ აქვს? და რა სახლმშენებლობა, კაცო, თუ ამ სახლში არ არის ის, რის გამოც ეს სახლი შენდება? არ არის ის იდეა მთავარი? ხო, და ის იდეის გამომუშავება სად უნდა მოხდეს, რა სივრცეში? მაგას ვიზახ. აი ეგ არის, იმიტომ რომ აი საზრისში, ხო, ერში უნდა მოხდეს და ეს სივრცე. მე მგონი ჩვენ ვერაფერს ახალს ვერ გამომიმუშავებთ, მე და შენ დიდი ხანია გამომუშავებულია, ჩვენ ვართ მეციხოვნეები, ხო, პალადინები ამ იდეისა, და ჩვენი როლი, ჩვენი შესაძლისი წვლილი არის მარადიული საქართველოს იდეის აღდგენაში. ეხლა მე ძალიან შორს ვარ იმ იდეისგან, რომ მე და შენ ეხლა დავსხდებით და რაღაცას ისეც ვიტყვით, რაც შოთას არ უთქვამს, ვაჟას არ უთქვამს, ილიას არ უთქვამს, ოთარ ჭილაძეს არ უთქვამს, და ერთ ჯიგარ კახელ გლეხს ან მეგრელ გლეხს ან გურულ ფირალს არ უთქვამს რა თავის ცხოვრებაში. გესმის? და ჩვენ ვართ შემკრებები, მეციხოვნეები და რეტრანსლატორები, გამაგრძელებლები ამის ყველაფრის რა. ჩვენ ვართ ხალხი, ვინც ვერ შეეგუა უსამართლობას, უსინდისობას, უღირსებას და ვეძახით ჩვენთან ყველას, ვინც ამ აზრზეა რა. ჩვენ კი არ ამბობთ, რომ ჩვენ მოვესწრებით როდესმე საქართველოს, რომელშიც უსამართლობა აღარ იქნება, ან უბედურება აღარ იქნება. ეგეთ რამე არ არსებობს. ეგ მაგის მშენებლობა, ვინც სადა, ეგერ ქევხედავთ, რაც დაემართა, ხო? მარა ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა დაბრუნდეს საქართველო, რომელშიც უსამართლობა, უბედურება და ჯოჯოხეთი აღარ იქნება ყველგან. აღარ იქნება მთავარი, აღარ იქნება დომინანტა. Ну, არ იქნება პატივსაცემი ყოველ შემთხვევაში. ყოველ შემთხვევაში პატივსაცემი არ იქნება. აბა რა. აბარა ლევან, მინდა ამით დავასრულო ჩვენი დღევანდელი შეხვედრა და გითხრა, რომ ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის და ძალიან ბევრი ადამიანისთვის შენი დაბრუნებაც ერთგვარი იმის იმედიც არის, რომ შენ უფრო მეტად იქნები ჩართული. ესეთი შენ სამშობლოში ხარ და შენ სხვანაირად გზნობ ალბათ თავს და ის მომენტი ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაღაც ჩვენ ერთმანეთზე გავლენა გვაქვს და შენი აკყოფნა, ხო, რაღაცა ერთგვარი იმედია იმისა, რომ აი ადამიანია, რომელსაც მე ძალიან ბევრ რამეს სწავლობ, რომელთანაც მე ბევრი რამე შემილია მას უთხრა და უზიარებ ჩემ აზრებს და ერთგვარად თუ რაღაცას ვერ ვცვლით გლობალურად, ხო, მე მგონია რომ ამ სივრცეშიც მაინც, ხო, სააზროვნო სივრცეში მაინც რაღაცას ვცდილობ თუ რაღაცა გავაკეთოთ და ეს მერე ნელ-ნელა დაგროვდება და რაღაცა დიდ საქმეშიც გამოიხატება. და შემოშოთა, მე მადლობელი ვარ და აი მინდა გითხრა, რომ ყოველგვარი პირფერობის და კათინაურის გარეშე, რომ
საერთოდ აი ამ ავტორიტეტების ნგრევის ეპოქაში, როცა ყველა-ყველას დასცინის და შეურაცხყოფს, ჩემთვის უდიდესი საქარია ბოლო წლებისა, შენთან ძმობა და მეგობრობა და პირიქით შენგან ბევრი რამე სწავლა და მინდა გითხრა რომ ეხლაც უცნაური აუხსნელი რაღაცის მომსწრე გავხდი, იმიტომ რომ აი ძმასთან და კაცთან საუბარი ეტყობა მაკურნებელი რამეა, იმიტომ რომ აი ნინოს არ მოუწონდი ბოლო ორი დღე რაღაც ისევ ცუდად ვიყავი და აი ხა თითქოს ყველაფერმა გამიარა რა. აი შენთან საუბრით მივიღე რაღაც თერაპიული სეანსი რა. და მინდა მადლობა გითხრა ამისთვის. აი ამ გიორგო ბადღეს შენ თავი გამომიგზავნა ღმერთმა, რომ ისევ მოყოჩაღებულიყავი და შენ აბსოლუტურად მართალი ხარ. აი მე უღირსისთვის სამშობლოში დაბრუნება ამ აღდგომასთან ერთად, ამ გაზაფხულთან ერთად არის ყველაზე დიდი წამალი რა და ყველაფერი კარგად იქნება. იცი რატო? იმიტომ კი არა, რომ ჩვენ ვართ მაგრები, იმიტომ რომ ჩვენ ვართ გამარჯვებული ბრძოლის მონაწილეები. ჩვენ ჩართულები ვართ იმ ბრძოლაში, რომელიც 2000 სიოდე წლის წინ მაცხოვარმა უკვე მოიგო რა. უბრალოდ ცოტა უნდა თავი შევიწუხოთ და ვთხოვოთ მას, რომ დაგვეხმაროს და მაშინ აუცილებლად ჩვენი ერი იქნება ბედნიერი, იმიტომ რომ ქართველი არ არის დაბადებული დამარცხებისთვის, უბედურებისთვის, მათხოვრობისთვის, ვალებში ჩახრჩობისთვის, უზნეობისთვის. ქართველი ერი არის სამაგალითო. აი კიდევ ერთხელ არ მინდა სუპრემატიზმში გადავიდე, მაგრამ აი თითიც საჩვენებელი ერია, როდის, როცა ის თავმდაბალია, როცა ის ამბობს, რომ მე არავის მეტი არა ვარ, მე სხვებზე მეტი უნდა ვიშრომო. და ვინც თავი დაიმდაბლოს, იგი ამაღლდესო და აი შენაერი მეგობრების გარეშე რამეშველებოდა და შენაერი მეგობრების ხელში რისა მეშინოდეს, რისა გვეშინოდეს და მადლობელი ვარ ამ საუბრისთვის. დიდი მადლობა. ნახვამდის, კიდე ერთხელ დიდი მადლობა. ნახვამდის.